მშობლებს, მადლობა ჩემი სკოლის დირექციას, მადლობა დღევანდელი დღის მასპინძელს, მე-18 საქალაქო ბიბლიოთეკას და ჩვენს თბილ მასპინძელს, მანანას, მასპინძლებს, მანანა მასწავლებლის, ნუ ჩვენი კოლეგა არის ხელმძღვანელობით. პირობას ვდებთ, რომ სიყვარულით ვივლით. ცოტა ადრე გვინდოდა დღევანდელი საღამოს შემოთავაზება და პატრიარქის გარდაცვალების გამო თარიღმა გადაიწია, მაგრამ ჩვენ ვასრულებთ პატრიარქის დანაბარებს, რომ მხოლოდ სიყვარული გადაარჩენს ჩვენს ქვეყანას, სანამ იქნებ. სიყვარული ალბათ ერთადერთი რამ არის, როგორც არიელ ხარხელაური ამბობს, რომელიც არ უნდა შეინახო, უნდა გასცეო, უნდა დახარჯოო. სამწუხაროდ დღევანდელ ეპოქაში სიყვარული საკუთრებად ვაქციეთო და მე ჩემს პატარებთან ერთად პირობას ვდებ და ვეცდები, რომ არ გავიხადოთ სიყვარული საკუთრებად, გავცეთ და დავარიგოთ, იმიტომ რომ რასაც გავცემთ, აუცილებლად დაგვიბრუნდება უკან და სიყვარული ალბათ ის არის მართლაც ერთადერთი სამყაროში, თვით სამყაროსაც რომ ატრიალებს და უამისოდ ყველაფერი გასრულდება. ძალიან მიყვარხართ.